ძალიან ხშირად ყოფილა, ანუ ქაღალდი რომ პირდაპირ გაიხევა, ძალიან ისეთი ხმა აქვს, კაცრი ხმა აქვს, ასე ვთქვათ. კიდე ლოგა გასკდება, ანუ ქაღალდის გაიხევა, ხო, იმასთან ერთად შპალიერი. ყოფილა ძალიან ხშირად, ბევრჯერ ისეთი შემთხვევები, აი კიდენ ქვე ვიციო ხოლმე. რა ვასწორებთ რა, რაღაცა ვცდილობთ. ყოველ დღე საფრთხის ქვეშ არის ბავშვი, რა თქმა უნდა. ჩვენ კიდე თუ რა ვიმოგვიო მაგას არ დავეძებთ, მაგრამ ბავშვი მაინც ცოდულა. ის სიამოვნებს ახლა ასეთ პიროგების ცხოვრება. მითუმეტეს ბავშვები ტელევიზორში ხედავენ როგორი სახლები, როგორი ვილები აქვთ ადამიანებს და მამი ესეთი სახლი ჩვენ როდის გვექნება, ასეთი როგორი იქნება და ესეთი სიტუაცია. ბავშვების მოყვანა მინდა მამა და ცუდი ჩვენი არ არის ლამაზი სახლი ვერ მოიყვარ მამიკო და ესეთი სიტუაცია. აქ შუკი შობილს ხდებით ალბათ გულში რა ხდება.